თბილისში დიღმის ჭალების პარკის მოსაწყობად და შესაბამისი სამუშაოებისათვის ტენდერი ხელმეორედ გამოცხადდა. სატენდერო პირობების თანახმად წინადადებების მიღება 18 ივლისს დაიწყო და ის 23-ში დასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 14,864,406 ლარია. ამ ტენდერის თანახმად ტერიტორიაზე მოეწყობა ხელოვნური ტბა, ამფითეატრი და მედიათეკა, საბავშვო ატრაქციონები, სპორტული სივრცე, 40 ავტომობილზე გათვლილი პარკინგი, ასე უნდა გაიხსნას მდინარე მტკვრის სანაპირო და ეკო ხიდი მოეწყოს. რაც შეეხება დენდროლოგიას, პარკის ტერიტორიაზე ჯამში 752 ახალი მცენარე დაემატება. ამდე თბილისში დაგეგმილი ახალი პარკების მშენებლობაზე სტუდიაში უნდა გავაგრძელოთ საუბარი. ბექაპაცილაძე შემოგვიერთდა, ჩვენთან ერთად არის თათია ჩაფიჩაძე და მასპინძლობს თბილისის მერიის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის უფროს გიგა გიგაშვილს. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ნამდვილად დიღმის ჭალები ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი და დიდი პროექტია, რომელსაც თბილისის მერია იწყებს, ასე ვთქვათ, და სამუშაოები ამ კუთხით უკვე შეიძლება ითქვას, რომ დაწყებულია ფაქტობრივად 15 მილიონზეა ლაპარაკი. მოდით ამ პარკიდან დავიწყოთ საუბარი, როდის დაიწყება უშუალოდ სამშენებლო სამუშაოები, რა ტიპის ახალ მწვანე სივრცეს მიიღებს თბილისს და როდის გვექნება ეს ახალი სივრცე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ალბათ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობას გადაგიხდით მოწვევისათვის. რაც შეეხება უშუალოდ დიღმის ჭალების პროექტს, დაგეთანხმებით, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი, რომლის განხორციელებას ჩვენ უკვე მიმდინარე წელს დავიწყებთ და მოგეხსენებათ, რომ რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს ქალაქში ახალი სარეკრეაციო სივრცეების, ახალი საქალაქო მნიშვნელობის პარკის გაჩენას, იმ ეკოლოგიური მდგომარეობის გათვალისწინებით, რა მდგომარეობას დღეს დედაქალაქში გვაქვს. შესაბამისად, ეს იქნება ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგმული იმისკენ, რომ როგორც ადგილობრივი უშუალოდ ადგილობრივი მოსახლეობისთვის, რომელიც ისარგებლებს ამ პარკით, ასევე დედაქალაქის მთლიანად დედაქალაქის მოსახლეობისათვის, რომლისთვისაც ეს გახდება ერთ-ერთი მიმზიდველი წერტილი, ერთ-ერთი ლამაზი, კეთილმოწყობილი ადგილი, სადაც შეუძლიათ ნებისმიერი ინტერესის, ნებისმიერი ასაკის ადამიანს მივიდეს, დაისვენოს და სასიამოვნო გარემოში გაატაროს თავისუფალი დრო. თუმცა მინდა გითხრათ, რომ დიღმის ჭალები არ არის ერთადერთი პროექტი, რომელსაც სხვა პროექტებზე გადავართ. დიღმის ჭალების უშუალო სამუშაოები, სამშენებლო სამუშაოები მოწყობითი როდისთვის დაიწყება, ვიცით რომ მეორედ გამოცხადდა ტენდერი, ხომ არ გადაიწევს ეს ვადებში და როდის ექნება ქალაქს ეს ახალი სივრცე, რომელიც ფაქტობრივად დიდ სკვერების ჩამონათვალში მოხდება, რაც აქამდე არ ქონდა. პროექტი იმდენად დიდია და იმდენად კომპლექსურია, რომ თავად პროექტირების ეტაპის გარკვეულწილად გაიწელა, ვინაიდან გადავხედოთ ჩვენ ისტორიას, დედაქალაქში როდის მოეწყო ბოლოს საქალაქო მნიშვნელობის პარკი ამ მასშტაბის ამ ტერიტორიაზე, მოგეხსენებათ 15 ჰექტარზე იქნება ეს პარკი გაშენებული. შესაბამისად, იმ კომპანიებსაც, რომლებიც მუშაობდნენ მის პროექტირებაზე, მის ხარჯდაღრიცხვაზე და ასე შემდგომ, საკმაოდ დიდი დრო დასჭირდათ იმისთვის, რომ ეს პროდუქტი მიგვიღო. რაც შეეხება უშუალოდ სამშენებლო სამუშაოებს, როგორც თქვენს აღნიშნეთ ანონსში, 23 ივლისს, ან დღეს ველოდებით, დღეს ხვალ უკვე ველოდებით ჩვენ რო გვეყოლება გამარჯვებული კომპანია უშუალოდ სამშენებლო სამუშაოებისთვის და იმ შემთხვევაში თუ დაგეგმილი ვადებით წავიდა პროცედურა, დაახლოებით აგვისტოს დასაწყისიდან ჩვენ უკვე ადგილზე დავიწყებთ სამშენებლო სამუშაოებს, რომელიც 2 წელს გაგრძელდება. 2 წლის შემდეგ გვექნება მოკლედ დიღმის ჭალების პარკი, თუ რა თქმა უნდა ეს დროში ჩაეტია. კიდევ ერთი შედარებით მსხვილი პროექტი იყო თემქის ხევში ახალი საქალაქო პარკის მშენებლობაც იყო დაგეგმილი. ამ კუთხით როგორც ვიცით, უკვე გაფორმდა ხელშეკრულება და უნდა დაიწყოს სამუშაოები. რა ეტაპზეა ეს სამუშაოები და თემქაზე როდის გვექნება ახალი სკოლა? დაგეთანხმებით, უფრო მეტიც თემქის ტერიტორიაზე ამ პარკის გაშენება დაგეგმილია უფრო დიდ ფართობზე, ვიდრე დიღმის ჭალები. ეს არის დაახლოებით 23 ჰექტარი, რომელიც ბუნებრივი ხევის სახით გვხვდება დღეს. სწორედ ამიტომ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ამ ბუნებრივი ხევისთვის მიგვეცა სარეკრეაციო სივრცის ფორმა და იქ აგვეშენებინა პარკი, რომელიც უნიკალური იქნება თავისი ლანდშაფტით, თავისი მდებარეობით და ასე შემდგომ. თუმცა როგორც გითხარით, ეს მდებარეობს ბუნებრივ ხევში, შესაბამისად ჩვენ დაგვჭირდა გარკვეული კვლევები, მათ შორის გეოლოგიური, ჰიდროლოგიური, საინჟინრო დაგვედგენა იყო თუ არა შესაძლებელი ამ ტერიტორიაზე პარკის გაშენება, რამდენად უსაფრთხო იქნებოდა და ასევე მდინარე, რომელიც ამ ხევში მოედინება, შეიძლებოდა თუ არა მისი სარეკრეაციო ფუნქციით გამოყენება. სწორედ ამ კვლევების საფუძველზე, მას შემდეგ რაც კვლევებმა გვითხრა, რომ ამ ტერიტორიაზე დასაშვებია საპარკე ფუნქციით განვითარება, ჩვენ გამოვაცხადეთ ამ ტერიტორიის პარკად პროექტირების ტენდერი, რომელსაც ყავს უკვე გამარჯვებული და თვის ბოლოსთვის უკვე გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე
ადგილზე კომპანია დაიწყებს აღნიშნული ტერიტორიის პროექტირებას. წლის ბოლომდე პროექტირება დასრულდება, მათ შორის ხარჯთაღრიცხვა სამშენებლო სამუშაოებისათვის და მომავალი წლის დასაწყისში დაგეგმილია, რომ დავიწყოთ სამშენებლო სამუშაოები ამ ტერიტორიაზე. ვიდრე ცალკეულობებზე გადავალთ, მინდა გითხოთ, ჩვენ ხა ძალიან ბევრი მიმართულებაზე საუბრობთ. ზოგი პარკი არის საუბნო, ზოგი პარკი არის თქვათ იმ რესურსიდან გამომდინარე ისეთი ტიპის, როგორიც შეიძლება უბრალოდ იმ ფართმა მოქცეს, რაც იქ არის, მაგრამ ეხლა როცა სხვა პარკებზე საუბრობთ, რამდენად არსებობს ერთიანი სქემა და სტრუქტურა პარკების დანიშნულების, რომ ყველა პარკს მაინც განსხვავებული თქვათ მიმართულება აქვს, ზოგი ახალგაზრდული პარკი იქნება, ზოგი არის სწორედ რომ საუბნო ტიპის პარკების შექმნილი. აი რა ტიპის სივრცე უნდა მივიღოთ, სივრცეები უნდა მივიღოთ თბილისში, რაზე კეთდება აქცენტი უმეტეს შემთხვევაში დაახლოებით 2 წელი რომ ავიღოთ საშუალოვადიან გეგმად, იმიტომ რომ თითოეული შემთხვევაში ასეთ მსხვილ მასშტაბზე საუბრობთ, ფაქტია, მინიმუმ 2 წელი გჭირდება ამ სამუშაოების შესასრულებლად. რაც შეეხება უშუალოდ თემატიკას, თუ რა მიმართულებით ხდება კონკრეტული ტერიტორიის განვითარება, შემიძლია გითხრათ, რომ იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ვაკეთებთ არსებული პარკის რეაბილიტაციას, ამ შემთხვევაში აუცილებლად ვითვალისწინებთ იმ ისტორიულად ჩამოყალიბებულ მიმართულებებს, რომელიც კონკრეტულ პარკს ახასიათებს, იქნება ის გიგაშვილის პარკი, რომლის რეაბილიტაცია ჩვენ დავასრულეთ, იქნება ის ეგრეთ წოდებული კიკვიზის პარკი, სადაც კონკრეტული ლოკაციებია, კონკრეტული პარკები, რომელსაც თავიანთი ისტორიული ფუნქცია და მნიშვნელობა ჰქონდათ, მაგრამ აი საერთო სურათში შეხვდეთ, როცა თქვათ ნებისმიერ სხვა უცხო ქალაქში ხვდებით, იქ არის პარკები, რომლებიც საგანგებოდ უნდა მოინახულო, იმიტომ რომ არის თქვათ განსაკუთრებული მცენარეები, თავმოყრილი არის ბავშვებისათვის ცალკე სივრცეები, რომლებიც უფრო დიდ მასშტაბზე ქმნიან რაღაცა ტურისტულ თქვათ მიმართულებებს ან ისტორიულ დანიშნულებას. აი ეს საერთო სურათი დღეს დაახლოებით როგორი გვაქვს თბილისში, როგორ გადანაწილდება ეს სივრცეები? გეთახმებით სწორედ აქეთკენ მივდიოდი, თუ პარკი არსებულია, რა თქმა უნდა, იქით ვითვალისწინებთ მის ისტორიულ დანიშნულებას, ისტორიულად ჩამოყალიბებულ მიმართულებებს, მათ შორის ვაკის პარკში, რომელსაც თუ დაგვშობათ რომ მოგახსენებთ, რაც შეეხება ახალ პარკებს, მაგალითად დიღმის ჭალების პროექტი, რომელიც მოწყობასაც ჩვენ ვიწყებთ, ამ ტერიტორიაზე გათვალისწინებულია ყველა ასაკის ადამიანის ინტერესი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, იქნება სპორტული სივრცეები, იქნება საბავშვო მოედნები, პირველად დედაქალაქში გვექნება პარკი, სადაც ადამიანს შეუძლია მდინარესთან კონდეს შეხება და ამ მდინარეზე არსებულ ხელოვნურ კუნძულზე გადავიდეს ეგრეთ წოდებული ეკოხიდით და დაათვალიეროს ის ბიომრავალფეროვნება, რომელიც დამახასიათებელია ჭალის ტყისათვის, რაც შეეხება მწვანე საფარს ამ ტერიტორიაზე გავრცელდება, რა თქმა უნდა, ჭალის ტყისათვის დამახასიათებელი მცენარეები, შესაბამისად ეს პარკი იქნება გამორჩეული თავისი უნიკალური თვისებებით, რომელიც მე ჩამოვთვალე, მათ შორის მდინარესთან შეხება, რაც არ გვხვდება ჩვენ ძალიან ბევრ ევროპულ ქალაქში, ვიცით რომ ძალიან ბევრი მდინარის პირას გაშენებულია პარკი და ეს უფრო მეტად მიმზიდველს ხდის იმ ტერიტორიას სარეკრეაციო ფუნქციით, ასევე ის არსებული ბიომრავალფეროვნება, კუნძული, რომელსაც ჩვენ ხელუხლებელს ვტოვებთ, რათა შევინარჩუნოთ არსებული სახითის ბიომრავალფეროვნება, რომელიც დღეს გვაქვს მოსამული და ეს არის ერთ-ერთი ბოლო დარჩენილი კუნძული მდინარე მტკვარზე. შესაბამისად, ჩვენ რა თქმა უნდა ვითვალისწინებთ როგორც ლანდშაფტს, რომელიც შეგვიძლია მაქსიმალურად გამოვიყენოთ და უფრო მიმზიდველი გავხადოთ ეს ლანდშაფტი მოსახლეობისათვის. რა თქმა უნდა, თუ არსებობს რაიმე კონკრეტული საჭიროება იქ ადგილობრივი მოსახლეობისათვის, ვცდილობთ რომ ესეც მაქსიმალურად გავითვალისწინოთ პროექტში. არსებულ პარკებს რაც შეეხება, მაგალითად ვაკის პარკთან დაკავშირებით არის უკვე ინტერესთა გამოხატვა არის ხო ვაკის პარკზე გამოცხადებული, იქ რა უნდა გაკეთდეს? სატენდერო პირობებში წერია რომ მინიმალური ჩარევა უნდა მოხდეს და ამის შედეგად უნდა იქ რა უნდა შეიცვალოს, ასე ვთქვათ, რაც თქვენ ახსენეთ სტრუქტურა, ხო, რაც ქონდა დატვირთვა ვაკის პარკის, ის უნდა ქონდეს. რა ხდება ვაკის პარკის კიკვიზე არ ვიკითხე შეგნებულად მე რო ვიკითხე ბუდის ხოლმე დაკავშირებით. მოგახსენებთ, ვაკის პარკი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, თუ არა ყველაზე მნიშვნელოვანი პარკი დედაქალაქში, როგორც თავისი მასშტაბით, ისე თავისი მნიშვნელობით და ასე შემდგომ. შესაბამისად, ჩვენ ძალიან ფაქისად მივდექით ამ საკითხს და არ გვინდოდა რომ ესე ფორსირებულად რაიმე შეცდომა დაგვეშვა ამ პროცესში. შესაბამისად, ძალიან ბევრ ადამიანთან, მათ შორის უცხოელ სპეციალისტებთან ჩვენ გვქონდა კონსულტაცია და შემიძლია გითხრათ, რომ ყველა ერთხმად აღნიშნავდა, მათ შორის უცხოელი სპეციალისტები, რომ პარკს გააჩნია უნიკალური ზონირება და არ არის აუცილებელი და ჩვენ პოზიციაც იყო, რომ ის ისტორიული ზონირება, რაც პარკს აქვს უნდა შენარჩუნებულიყო. თუმცა ჩვენ სატენდერო მოთხოვნაში გვაქვს ესეთი დათქმა, რომ პროექტანტმა კომპანიამ ჩვენ უნდა შემოგთავაზოს ამ არსებული მასტერ პლანის შესაბამისად ზონირება თუ რომელი ტერიტორიის უფრო მეტად განვითარება არის საჭირო, თავი რომ დავანებოთ მეორე ნაწილს, რომელიც ითვალისწინებს პარკის სრულ რეაბილიტაციას, რაც გულისხმობს იქ არსებული ინფრასტრუქტურის განახლებას, ახალი ინფრასტრუქტურის დამატებას, განათების, სარწყავი სისტემის, სამიაღვრე სისტემის და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის
ლაკის პარკის კასკადი და შადრევანი, რომლის აღდგენასაც ჩვენ გეგმავთ. შესაბამისად, ჩვენი პოზიცია ამ მიმართულებითაც არის ის, რომ ეს კასკადი, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მსოფლიოში, შენარჩუნეს იმ სახით, როგორი სახითაც გვაქვს და დაუბრუნოთ მას ის ძველი იერსახე, რომელთაც ის იყო ცნობილი. კონსტრუქცია საკმაოდ რთულია და საკმაოდ დიდი სამუშაოებია ჩასატარებელი პროექტირების თვალსაზრისით, ისე სამშენებლო კუთხით. რაც შეეხება პროექტირებებს ამ ორივე მიმართულებით, საერთო ჯამში $1,000,000-ზე მეტია როგორც კასკადის, ისე პარკის რეაბილიტაციის პროექტის შესყიდვის ღირებულება, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის კლასიკური რეაბილიტაციის პროექტი, რომელსაც ჩვენ ლაკის პარკისთვის ვხედულობთ. ეს არის პირველ რიგში კონცეფციის შემოთავაზება და არსებული ზონირებით პარკის ტერიტორიის განახლება, განვითარება, რომელიც უნდა შემოგთავაზოს იმ საპროექტო კომპანიამ, რომელიც ამაში გაიმარჯვეს. ყველა ეს მიმართულება, რაზეც საუბრობდი მე ამ პროექტირების ტენდერებზე და ასე შემდეგ, ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშნოს, რომ მიმდინარეობს კონკურსის სახით და არა ტენდერის, სადაც ფასი არის გადამწყვეტი. ჩვენ შევცვალეთ ეს მიდგომა და ყველა პროექტირებას, რომელსაც დედაქალაქის მუნიციპალიტეტის მერია ახორციელებს, ჩვენ ვცდილობთ, რომ გამოვიყენოთ კონკურსის საშუალება, სადაც გაიმარჯვებს იდეა და არა ფული. შესაბამისად, ეს ერთიორად გაზრდის როგორც პროექტირების ხარისხს, ასევე მის ვიზუალურ მხარეს და დიზაინს, რომელიც შეიძლება საპროექტო კომპანიამ შემოგთავაზოს. პარკი კარგი მაგალითია იმის რეკრეაციულ ზონაში, როგორ არის სხვადასხვა ადგილები გამყოფილი, მათ შორის კერძო სექტორისათვის, როცა იგი სათამაშო სივრცე არსებობს, ნაყინის გასაყიდად არის ცალკე ადგილი და ასე შემდეგ. რაც პარკს ასე თუ ისე მაინც შემდეგ თანსდევს ხოლმე, იმიტომ რომ ცოტა ადამიანები თავს იყრიან საჭიროებიდან გამომდინარე და მეორე სხვა ბიზნესი თავის თქვა შეთავაზებას აკეთებს. იმ ახალ პროექტებზე, რომელსაც თქვენ აკეთებთ, რამდენად იქნება ასეთი სივრცეები გათვალისწინებული, რომ არ მოხდეს მერე ეგრეთ წოდებული გარე ვაჭრობის მსგავსი თქვათ ლოკაციების გაჩენა, როდესაც ადამიანები ყოველდღე ახალ ადგილებს ირჩევენ, რომ უბრალოდ მოძებნουν სად არის ადამიანთა თავშეყრის და თავმოყრის ადგილი, რომ საკუთარი პროდუქტი გაყიდონ. აი, ამ პარკებში თავისთავად რა თქმა უნდა არ გულისხმობ იმას, რომ რაღაცა ხეების გვერდით მაღაზიები უნდა გაჩნდეს მაინც და მაინც, მაგრამ რაღაცა უფრო მოწესრიგებული სივრცეები იმისათვის, რომ ის საჭიროებები, რომლებიც პარკებს თანსდევს ხოლმე, მისი სტუმრების თქვათ სურვილებიდან გამომდინარე, ამავე დროს იყოს გათვალისწინებული, რომ პირიქით არ დაირღვეს შემდეგ ის ერთიანობა, რაც თქვათ პარკს აქვს თავში გათვალისწინებული. აბსოლუტურად გეთანხმებით, საკმაოდ კარგი შეკითხვა იყო. ჩვენ პირველი პროექტი, რომელიც განვახორციელეთ, ეს იყო გიგაშვილის პარკის ეგრეთ წოდებული წითელი პარკის რეაბილიტაცია და ეს იყო ძალიან კარგი მაგალითი, სადაც ჩვენ თვითონ გავითვალისწინეთ პროექტში კომერციული ფართი, რომელიც ყველაზე მეტად ინტეგრირებული იქნება და შესაბამისი იქნებოდა სარეკრეაციო ფუნქციისათვის და ის არ იქნებოდა ამოვაგნილი კონტექსტიდან თავისი სავაჭრო ფუნქციით. შესაბამისად, ჩვენ ავაშენეთ ძალიან ლამაზი შენობა, არც ისე დიდი მოცულობის, თუმცა თუმცა ეს საკმარისი იქნება იმ ტერიტორიისათვის, იმ ფართისათვის, რა ფართიც უნდა მოემსახუროს მოსახლეობას და შესაბამისად, ჩვენი ქონების მართვის სამსახური გაიჯარებს ამ კონკრეტულ ფართს და შესაბამისად, ვისთვისაც უფრო მიმზიდველი და მომგებიანი წინადადება იქნება. რა თქმა უნდა, ჩვენ იგივე წერტილები და ყველა სხვა საჭირო ინფრასტრუქტურა. აუცილებლად ეს ყველა მიმართულება გათვალისწინებულია, თუმცა ძალიან დიდი პრობლემა ის თქვენაც ახსენეთ, ეგრეთ წოდებული გარე თვითნებური ვაჭრობა, სადაც ძალიან ბევრ ადგილზე გვხდება მსგავსი ტიპის პრობლემები. სწორედ ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ პროექტშივე უნდა იყოს გათვალისწინებული, ჩვენ თვითონ უნდა გამოვყოთ კონკრეტული ადგილები, სადაც შესაძლებელი იქნება ამის გაკეთება და ჩვენ თვითონ ვიზრუნოთ იმ ინფრასტრუქტურის შექმნაზე, რა ინფრასტრუქტურაც საჭიროა ამ საქმიანობისათვის. აქ არის საუბარი ძიმე კონსტრუქციებზე, ალბათ. ამას საუბრობ, აი რომ ნახოთ გიგაშვილის ბაღში, ეს არის მსუბუქი ტიპის კონსტრუქცია, შემინული კონსტრუქცია, რომელიც ერთი მხრივ ვიზუალურადაც მიმზიდველია და მეორე მხრივ დააკმაყოფილებს იმ მოთხოვნას, რაც პარკში მისულ დამსვენებელს შეიძლება ჰქონდეს. რამდენი პარკის რეაბილიტაცია მიმდინარეობს ამ ეტაპზე და რამდენი ახალი პარკის მშენებლობაზეა გამოცხადებული ტენდერი? ჯამში რა მოცულობის ახალი მწვანე საფარს მივიღებთ, იმიტომ რომ სულ მიდის საუბარი ბოლო წლების განმავლობაში და ვხედავთ ჩვენც თვალნათლივ, რომ საკმაოდ მცირეა თბილისში მწვანე საფარის რაოდენობა და სხვადასხვა კვლევებით, არ ვიცი რამდენად, ასე ვთქვათ, სახელმწიფო დონეზე ეს ჩატარებული 2-3 კვადრატული მეტრი მოდის ერთ სულ მოსახლეზე. შორცა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ამბობს, რომ ერთ მოქალაქეზე მწვანე ნარგავების ნორმა 50 კვადრატული მეტრი უნდა იყოს და 10 ნაკლები არ უნდა იყოს და ასე შემდეგ. აი ამ შემთხვევაში, როცა ახალ პარკებს გავაშენებთ უკვე და თქვათ რეაბილიტაცია მოხდება, თუ აქვს მერიას ოფიციალურად დათვლილი დღესდღეობით რა მოცულობის მწვანე ნარგავები მოდის და შემდგომ რა გვექნება და რამდენად გაუმჯობესებს ეს არსებულ ვითარებას ეკოლოგიის კუთხით. მოგახსენებთ, დასაწყისში აღვნიშნე, რომ ერთ-ერთი
ძირითადი მიმართულება არის ახალი სარეკრეაციო სივრცეების და ახალი პარკების მოწყობა და გაჩენა დედაქალაქში, რომელიც გაზრდის, რა თქმა უნდა, იმ მწვანე საფარის კვოტას ერთსულ მოსახლეზე, თუმცა ეს არ არის მხოლოდ ერთადერთი მიმართულება. ჩვენ დედაქალაქში მოგიხსენებათ, რომ ძალიან ბევრ მასშტაბურ გამწვანების ღონისძიებებს ვახორციელებთ და ვთვლით, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში განხორციელებული პროექტები იყო უპრეცედენტო და მასშტაბური, ვინაიდან ხარისხი, რაოდენობა, ზომები ხელმძენარეების, რომელსაც ჩვენ ვგავთ, თვისობრივად განსხვავდება წინა წლებში მიმდინარე პროექტებისაგან. სწორედ ამით ვცდილობ ჩვენ რომ შევავსოთ ის დანაკლისი, რომელიც შესაძლოა დედაქალაქს ჰქონდეს მწვანე სივრცეების სახით. რაც შეეხება უშუალოდ თუ რამდენი კვადრატული მეტრი მოდის ერთსულ მოსახლეზე, მე შემიძლია ერთადერთი ოფიციალური დოკუმენტი, რომელიც ამაზე საუბრობს, ეს არის თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა, რომელიც უთითებს, რომ დაახლოებით 4 კვადრატული მეტრია ერთსულ მოსახლეზე, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ თვითონ ამ გეგმაშივია მოცემული, რომ ამისთვის საჭიროა შესაბამისი კვლევა და ინვენტარიზაცია, რომ ჩვენ დავადგინოთ ზუსტად თუ რა რაოდენობის მწვანე საფარი გვაქვს დედაქალაქში. შემიძლია გითხრათ, რომ ბოლო ინვენტარიზაცია ესეთი ჩატარდა 1986 წელს საბჭოთა კავშირის პერიოდში, რა დროსაც დაახლოებით 16 კვადრატული მეტრი იყო ერთსულ მოსახლეზე დედაქალაქში. თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ მას შემდეგ არ ჩატარებულა ინვენტარიზაცია. პირველი ინვენტარიზაცია დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ჩატარდა შარშან 2018 წელს. ეს იყო სატყეო ფართობების 14000 ჰექტარის ინვენტარიზაცია და 10 წლიანი მართვის გეგმა, რომელიც ჩვენ შევიმუშავეთ და მივიღეთ. შესაბამისად, დედაქალაქს პირველად აქვს ინვენტარიზაციის შედეგად დაფუძნებული ტყეების მართვის 10 წლიანი გეგმა. და ჩვენ უკვე გეგმავთ, რომ ურბანულ სივრცეში ჩავატაროთ მსგავსი ტიპის ინვენტარიზაცია და რა თქმა უნდა ავიღოთ როგორც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მოდელი, თუ რა კოეფიციენტით უნდა დაითვალოს კვადრატული მეტრი ერთსულ მოსახლეზე, ვინაიდან გარკვეული სპეციფიკაციებია იქ გასათვალისწინებელი და ასევე ევროკავშირის სტანდარტი, რომელიც რეგულარულად ატარებს კვლევას ევროკავშირის დედაქალაქებში, თუ რა რაოდენობის მწვანე საფარია და რა ღონისძიებებია ამ მიმართულებით გადასატყვი. შესაბამისად, ჩვენ ძალიან სერიოზულად უყურებთ ყველა ამ საკითხს, რომელიც უკავშირდება ეკოლოგიას, რომელიც უკავშირდება გარემოს დაცვას დედაქალაქში და რა თქმა უნდა, მწვანე სივრცეების შექმნას, რომელიც რაც არსებობს მწვანე საფარები მის მოლაპატრონობის კუთხით რა სამუშაოებს ასრულებთ, იმიტომ რომ წინა წლებში ძალიან ძიმე მდგომარეობა იყო იგივე მთაწმინდის ფერდობზე არსებული ხეების და არა მარტო სხვა გამწვანებული სივრცეების დაავადებულია და ეკოლოგები საუბრობდნენ მათ განსაკუთრებულ საჭიროებებზე. თუ მიმდინარეობს ამ კუთხით რაიმე აქტივობა თქვენ? მილიონ ხესაც თუ ულით რომ დავკითხეთ. მოგახსენებთ, ეს იყო ერთ-ერთი მწვავე პრობლემა, რომელიც ჩვენ დაგვხვდა, როდესაც მოვედით კონკრეტულ სამსახურში და ზოგადად ახალი მთავრობის პირობებში. ამ ყველა საქმიანობას, რომელიც მოლაპატრონობას უკავშირდება და ახორციელებდნენ კერძო კომპანიები ტენდერის საშუალებით, თუმცა მოგეხსენებათ, რომ დღეის მდგომარეობით ქართულ ბაზარზე ისეთი განვითარებული კომპანიები, რომლებიც შეძლებენ დედაქალაქის მასშტაბით მწვანე სივრცეების მოვლას, სამწუხაროდ არ არის ბაზარზე, თუმცა ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად კომპანიებს შევუწყოთ ხელი, რომ ისინი ეტაპობრივად განვითარდნენ და რაღაც ეტაპზე, რა თქმა უნდა, უფრო მეტი კერძო ნაწილი იყოს ჩართული ზოგადად დედაქალაქის მუნიციპალიტეტის საქმიანობაში, ვიდრე დღეს არის. სწორედ ამიტომ ჩვენ შევქმნით და შემიძლია გითხრათ, რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი. ის ფული, რასაც ჩვენ ამ ტენდერებისთვის ვიყენებდით, გამოვიყენეთ ახალი შეფასეს ეკოსერვის ჯგუფის ჩამოყალიბებისათვის, რომელიც დღეს უვლის დედაქალაქში არსებულ მწვანე სივრცეებს და პარკებს და შედეგი იყო იმდენად კარგი, რომ კითხვის ნიშნებით კი არ დარჩენილა იმასთან დაკავშირებით ჩვენ სწორად მოვიქეცით თუ არა, როდესაც ამ პროექტს ვახორციელებდით და ამით ხელი ხوار შეუშალეთ გარკვეულწილად მაგალითად კერძო სექტორის განვითარებას, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ თქვენს ალბათ ნახავდით დედაქალაქში სულ სხვა სტანდარტია მწვანე სივრცეების მოვლის, მათ შორის ვიზუალური თვალსაზრისით, ვიდრე ჩვენ რამდენიმე წელს თუ კერძო კომპანია იქნება შესაბამის დონეზე, ის შეძლებს. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს მათ შორის მიმდინარე ტენდერები გვაქვს, ჩვენ როდესაც ვახორციელებთ კონკრეტული ტერიტორიის მოწყობის შესყიდვას, კონკრეტული სპეციფიკიდან გამომდინარე, თუ ჩვენ არ შეგვიძლია ან ეს აუცილებელია კონკრეტული ტერიტორიის მოწყობისათვის, ვაცხადებთ მას რამდენიმე წლიანი მოლაპატრონობით, ვინაიდან ზოგადად მწვანე სივრცის მოწყობა ეს არ არის რაღაც 10 დღიანი ან 20 დღიანი ინფრასტრუქტურული სამუშაო, რომელსაც გადახურავდა დასრულებულია, ეს არის გრძელვადიანი რამდენიმე წლიანი სამუშაო, რომელსაც სჭირდება ადაპტაცია, შეგუება და ამ პერიოდის შემდგომ არის შესაძლებელი, რომ ის ღონისძიებები, რომლებიც მის მოვლისთვის არის აუცილებელი, შემცირდეს. ბოლოსკენ მეკითხავთ, ბექამარ კითხა კიბუცზე, მაგრამ მოვიკითხავ
ხალ გლდანის პარკზე, იმიტომ რომ ნახევარი თბილისი გლდანში ცხოვრობს. მოგეხსენებათ, როდის ის იქნება გლდანის პარკში, როდის დასრულდება მე-6 მიკრორაიონში. გლდანის პარკთან დაკავშირებით ესეც ერთ-ერთი კარგი გამოცდილება იყო ალბათ ჩვენთვის. ძალიან ბევრი პრობლემა შეგვექმნა სამშენებლო კომპანიის თვალსაზრისით, რომელთანაც ჩვენ გავწყვეტეთ ერთხელ ხელშეკრულება და შემდგომ ახალი ტენდერი გამოაცხადეთ, ახალი კომპანია შევიყვანეთ ამ ტერიტორიაზე. პარკის მოწყობა დასრულებულია თითქმის. ვფიქრობთ, რომ ამ კვირის 4 შაბათს, 5 შაბათს მაქსიმუმ ყველა სამუშაო ბოლო დეტალები იქნება დასრულებული და მომავალი კვირისთვის ჩვენ გვეგმავთ აღნიშნული პარკის გახსნას. ესეც არის ერთ-ერთი მიმზიდველი ადგილი და თქვენ სწორად აღნიშნეთ, პროცენტულობა ვალუღოთ, ძალიან ბევრი მოსახლე ცხოვრობს ამ ტერიტორიაზე და როდესაც მივდივართ ხოლმე ადგილზე გავესწრებ სამუშაოებს, რეაბილიტაციის ფარგლებშიც კი იმდენი ადამიანი იყენებს უკვე ამ პარკს, რომ ყველა მოსახლეობის თითქმიდან იქნება. განის პარკი კვირის ბაღთან დაკავშირებით მიდის თუ არა გიგის რეჟიმში მეცხოვნა ვიკითხე შენც იკითხე რა. რაც შეეხება კიკუიზის პარკს, საუბრის დროსაც აღვნიშნეთ ჩვენ, რომ ეს არის ერთ-ერთი ისტორიული პარკი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილობრივი მოსახლეობისათვის, ვინაიდან ამ ტერიტორიაზე ჩვენ იშვიათი ადგილები გვაქვს, სადაც ესეთი გამწონებული სივრცე გვხდება შესაბამისად, ეს მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ, იმიტომ რომ რაც დასაკარგი ქონდა ამ პარკს უკვე დაკარგა. რაც შეეხება სამუშაოებს, ჩვენ გეგმა გრაფიკზე წინ ვართ რამოდენიმე კვირით და ვფიქრობთ, რომ დროზე ადრე დავასრულებთ ამ პარკის რეაბილიტაციას, თუმცა მაქსიმალური ვადა ჩვენთვის არის 15 ნოემბერი, რომლისთვისაც ყველა სამუშაო დასრულებული უნდა იყოს და ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი და სასიამოვნო ადგილი დამსვენებლებისათვის, მათ შორის გამწვანების კუთხით, დენდროლოგიის კუთხით, მთლიანად ხდება მწვანე საფარის განახლება და ახლობით 1500 ხენარგავი დაიგება ტერიტორიაზე, გარდა ინფრასტრუქტურის სამუშაოებისა, რომელსაც ჩვენ მოსახლეობიც უნდა მოეწყოს რაც ნუ პროექტში. ამ ტერიტორიაზე იქნება თბილისში ყველაზე დიდი სპორტული სივრცე, ყველაზე დიდი საბავშვო მოედანი, სადაც ბავშვებს შეეძლოთ გახდება, ასევე სპორტული თვალსაზრისით ძალიან დატვირთულია, იქნება ჩოგბურთის კორტები, ფეხბურთის მოედანი, ფრენბურთის ძაღლების სასეირნო ადგილი და ასე შემდეგ. შესაბამისად ძალიან მიმზიდველი ადგილი იქნება მოსახლეობისათვის, ვფიქრობთ და პროექტის დასრულების შემდეგ. მადლობა დამოუკიდებლობის შეერთებები და აპირებს გიხავთ. მადლობა რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. გიგაშვილს თბილისის მერიის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის უფროსს მასპინძლობით საქმიანი ინტელიგენციის ეთერში და მადლობა მას ამ მწურავ ინფორმაციისათვის მთელი თბილისის მასშტაბით.